შემდეგი თემა ეხება მუსიკას, კლასიკურ მუსიკას, კერძოდ ბაროკოს ფესტივალს, რომელიც დაიწყება 13 ნოემბერს და 6 დეკემბრამდე გასტანს და ჩვენი სტუმარია ამ ფესტივალის ორგანიზატორია, ასე თქვა, და მასპინძელი ორკესტრის, თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის, საქართველოს სიმფონიატას საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ტატო ჯინჯიხაძე. დიდი მადლობა. მოგესალმებით, მადლობთ. ტატო, სამ დავიწყოთ უშუალოდ ამ ფესტივალზე და პროგრამაზე საუბარს. მოდი ჯერ დავიწყოთ სულ თავიდან, ასე თქვა, რა არის ბაროკო, იმიტომ ბევრმა იცის, რა თქმა უნდა, მაგრამ არის ამ მსმენელები, ვისაც თქვა, ბაროკო ასოცირდება მარტო მხატვრობასთან და არქიტექტურასთან. რა განსხვავებაა ბაროკოსა და თქვა, აი კლასიკურ მეინსტრიმულ მართულებას შორის? კი ბატონო, ბაროკოს ფრანგული სიტყვაა და ნიშნავს დაუმუშავებელ მარგალიტს, ველურ მარგალიტს, ეს უფორმოა, ჯერ მრგვალი რო არ არის. და ფაქტურად იგივე ხდება მუსიკაშიც, რაც მხატვრობაში, რაც ლიტერატურაში, რაც არქიტექტურაში. ესე იგი, ეს ხელოვნება მისწრაფის, ასე ვთქვათ, არა ყოველდღიურობისკენ რა, ანუ რაღაც უფრო ცდილობს თავის თავში რომ დაიხვეწოს და განვითარდეს და სწორედ ამ პლასტმა მოიტანა ის თანამედროვე ხელოვნება, ჩვენი ყოფაც, სხვათა შორის, მათ შორის და კლასიკური მუსიკამდე მივიდა თვითონ. ანუ დახვეწილობისკენ, თავის სრულყოფისკენ მიისწრაფოდა ბაროკო. რა ქვეყნებში სრულდებოდა ეპოქარი? მე-17-18 საუკუნეები, ხო? ხო, 1000, ხო, მე-17-18 საუკუნეები და ფაქტობრივად მთელი ევროპა მოიცა. მოიცა. ჩვენთან რა ტრადიცია გვაქვს ბაროკოს მუსიკის? მე როგორც ვიცი, არც თქვა საკომპოზიტორო მხრი და არც საშემსრულებლო მხრი, ცოტა მწირი. ბევრმა ქვეყანამ, ესე იგი, გარდა ცენტრალური და სამხრეთ ევროპისა, ბევრმა ქვეყანა სოფლიოში გამოტოვა ბაროკოს ეპოქა, მათ შორის რუსეთმა, სხვათა შორის და ჩვენს, მათ შორის, მაგრამ ჩვენ როკ-ენ-როლის გამოვტოვე. აი ზუსტად აი მაგალითისთვის მოვიყვანე ეს ეპოქა არის მთლიანად გამოტოვებული საქართველოს. და ახლა ვიწყებთ, შეიძლება ითქვას ახლა. ახლა ვიწყებთ, ესე იგი, ზოგადად სოფლიოში დადგა ეს რაღაც ისეთი ტერმინი, ხო, აი ბაროკოს რენესანსი დადგა სოფლიოში ახლა და ეს მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო ეს ყველაფერი. ანუ რა მოხდა? ესე იგი, ის კომპოზიტორი ცხადია, აი თვითონ პროგრამა, მუსიკალური რეპერტუარი არის უზარმაზარი. და რატომღაც იქნა მივიწყებული, აი ჟულ ვერნისის რო გავიხსენოთ, მივიწყებული სამყარო რა. ეს ნატან თუ ჟულ ვერნის არის, ხო? ეს დავიწყებული იყო, იმიტომ რომ მოხდა განვითარება მუსიკალური ინსტრუმენტების, რაღაც გარკვეული ტექნოლოგიების, გაჩნდა ფოლადის სიმები, ფილარმონიული გახდა მუსიკა და ნუ მივედით ვაგნერამდე, მალერამდე, ხო, ეს რაღაც გიგანტომანია და ამის გამო აი ეს რომანტიზმის ეპოქი, კლასიციზმის ეპოქი, შემდეგ რომანტიზმი და ასე შემდეგ, ეს სულ ფართოვდება და რაღაც იზრდება. და ამის გამო აი ესეთი ნაწარმოებები, ესეთი ქმნილებები და ის კომპოზიტორები, ვინც ბაროკოს ეპოქაში დარჩნენ, თავისთავად იქნა მივიწყებული რა. მოდი შეგვიძლია ვიზუალურადაც და აკუსტიკურადაც წარმოადგინოთ თქვენი პრომოა ესა, რომელიც აი საფესტივალოდ მომზადეთ, ხო? და ფლეშმობ ზაფხულის ბოლოს არის გადაღებული.
აი ესეც. ესეც ასე. გავაგრძელოთ საუბარი, ახლა ვიდეოში ნახეთ კლასიკური მუსიკისთვის, ასე ვთქვათ, ცოტა უცნაური ინსტრუმენტების დავინახეთ. მე როგორც ვიცი, ბაროკოს მუსიკაში სხვა ცოტა სხვაგვარი ინსტრუმენტები გამოიყენება, ისე როგორც ფორმით, თქვათ, პროპორციებით, ჟღერადობით განსხვავებული. თქვენს არსენალში, ასე ვთქვათ, რა ინსტრუმენტები გაქვთ ესეთი? კი, არის ძველებული ინსტრუმენტები, ალბათ უმთავრესად უნდა დავიწყოთ კლავესინით, რომელიც საქართველოში, კი არა, ამიერკავკასიაში არის ერთადერთი ორმანუალიანი კლავესინი, რომლის ავტორიც არის ცნობილი ოსტატი კლავესინების ვილიამ დაუდი. და ეს ინსტრუმენტი ახლა იმყოფება ჩვენს ოფისში, რეპეტიციიდან მოვდივარ და პირველად მოვისმინე აი პროფესიონალი კლავესინისტის შესრულება ამ ინსტრუმენტზე რაღაც ავტრება. ასევე არის აი ამ პრომოში რაც ჩანს ეს ხემიანი საკრავები, ეს ვიოლინოა, მაგრამ ეს არის ბაროკო ვიოლინოების პროტოტიპები. ფაქტობრივად სამუზეუმო ექსპონატების ასლებია. ახლა მხოლოდ პროფესიონალი თუ მიხვდება, რომ სხვაობა არის ჯორაკის ზომაში, გრიფი არის უფრო მოკლე, სხვა ხის მასალა სხვა არის, თეთრი ფერის და ხემი არის, ხო, ხემი სხვა, ხემი საერთოდ სხვანაირია, ან სიმძიმის ცენტრი აქვს სხვა და ეს ვიოლინოსთვის სხვა რაღაცა, ხო, სხვა რაღაცა შეიძლება უბრალოდ კამერულს ეს უფრო ჟღერადობას, უფრო ეს მობილურს, ხო, სხვა ტემბრია, სხვა ტემბრია, ბაროკოს ტემბრია, დაუმუშავებელი მარგალიტი არის. ხო, აუცილებლად უნდა ეკითხო, თუ რაღაცნაირად გაგაცხოთინეთ ესე გამომივიდა. თვითონ ამ ფესტივალის იდეა, ხო, რაღაც სოფლიო ტრენდს შეუერთდით, ჩვენ ამ სტილთან დაუბრუნდით სხვა ქვეყნებთან ერთად, თუ წინ უძღოდა საქართველოს რაღაც მოთხოვნა დაინახეთ და ამიტომ გადაწყვეტეთ ამ ფესტივალის ჩატარება, თუ აიდეა საიდან წამოვიდა? მოთხოვნა ნამდვილად არ დაგვინახია. ხო, ამიტომაც. იდეა წამოვიდა მისგან, ვინც იდეაც იყო საქართველოს სიმფონიეტას შექმნა საერთოდ კამერული ორკესტრის, ეს არის გიორგი ქერელაშვილი, სამხატვრო ხელმძღვანელი. და სწორედ მისი იდეა იყო ბაროკოს ფესტივალი საქართველოში. და ზოგადად აი ბაროკოს ინსტრუმენტებით დაინტერესება. მე პირადად ვიცნობ, ჩემი მეგობრები არიან მუსიკოსები და კოლეგები, რომლებიც აი ყოველთვის საინტერესებდათ ბაროკო, მაგრამ ვერანაირად ვერ ვიტყოდი, რომ ბაზარზე გაჩნდა, თქვა, მოთხოვნა ან ქართულმა მსმენელმა რაღაც განსაკუთრებით მოთხოვნა. ბაროკო გვინდა, არა, ეგ ჩვენ. თუმცა რაღაც ინოვაცია შემოიტანეთ. ინოვაცია და რთული გზა, ძალიან რთული გზა, იმიტომ რომ სანამ აქამდე მივიდოდით ამას, ყველაფერს ჭირდებოდა ჯერ დაუფლება. ეს სხვა ტექნიკა, აბსოლუტურად სხვა სტილია. უფრო რთულია, ვიდრე თქვა მეინსტრიმული მიმართულება. მეინსტრიმულს ვერ დავარფავდი მე ზოგადად კლასიკურ მუსიკას, მაგრამ ხო, მეინსტრიმული ამგაგები, ამგაგები მიღებული. არ ვიცი, უფრო რთულია თუ არა, არის განსხვავება. განსხვავება, მაგრამ გზა. ხო, აი გზა რო ბაროკოს ფესტივალამდე მივსულიყავით, ეს იყო ძალიან რთული გზა, აბსოლუტურად არაკომერციული, არამომგებიანი, რატო ბაროკოს ფესტივალი თბილისში? ამას ვერ ფასუხობთ, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაცა გამოვიდა. მოდი გადავიდეთ ფესტივალზე. ვინ ჩამოდის, როდის გაიხსნება, ვინ არის მონაწილეები და რატო არის ასე წონადი და მნიშვნელოვანი ეს ფესტივალი? ო, შეგვიძლია თქვა თქვენი ვებგვერდით, ამ ფესტივალის ვებგვერდით ვაჩვენოთ, სადაც მონაწილეებსაც გადავხედავთ. პირველ რიგში რატო არის წონადი? Ну, ჯერეთრო ამიერკავკასიაში პირველად ტარდება მსგავსი ტიპის ფესტივალი და მსგავსი მასშტაბის და მე ყველაზე წონიანი ფიგურა ბაროკოს სამყაროში, ვინც არის რეალურად თანამედროვე ბაროკოს სამყაროში, ეს არის იორდი სავალი, ცნობილი გამბისტი და დირიჟორი. კატალონიელი კაცი. კატალონიელი კომპოზიტორი, დირიჟორი, ძალიან სერიოზული მუსიკოსი, რომელსაც სულ რამდენიმე საათის წინ მოუსმინე, რაც იქ ხდებოდა და ის გახსნის 11 ის გახსნის მუსიკოსი ჩამოდის თუ არ ვცდები სხვა 11 მუსიკოსი არის 9 ქვეყნიდან. მთელ ევროპას მოიცავთ რა ფაქტობრივად, ინგლისი, პოლონეთი, რუმინეთი, ავსტრია, გერმანია. ეს სოლო კონცერტები იქნება თუ თქვა თქვენს ორკესტრში იქნება ინტეგრირებული? ყველა კონცერტში მონაწილეობს საქართველოს სიმფონიეტა. ესეც არანორმალური იდეა იყო, მე ვთვლი, იმიტომ რომ ფაქტიურად დასვენების დრო არა აქვთ მუსიკოსებს. როგორც სამზადისი, ხო, რომ დაიწყო ამისთვის მზადება, ასევე კონცერტებს შორისაც ვერ ისვენებენ და საუკეთესო ფორმაშია საქართველოს სიმფონიეტა ახლა. მე არ ვაპირებ რაღაც რეკლამა გავუკეთო ამ ორკესტრს, მაგრამ აი ამჟამად არის მართლა საუკეთესო ფორმაში თავისი ბაროკოს აღჭურვილობით ყველაფერი. იორდი სავალთან ერთად გადიოდნენ, ახლა რეპეტიცია დამთავრდა და ნამდვილად არ მომველოდი იმას, რაც მოვისმინე მე რეპეტიციაზე, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც აი
Barokoze upro ძველი მუსიკა ჟღერდა იქიდან დარბაზიდან რაც ისმოდა რაღაც რაინდების ეპოქის მინეზინგერების აი ესეთ საოცარი საუნდი რომელიც არც ერთ კამერულ და სიმფონიურ ორკესტრს არ ახასიათებს. Тата сад чатардება ეს კონცერტები რომ ჩამოთვალოთ რა სივრცეებში არის შესაძლებელი მუსიკა. ყველა კონცერტი ჩატარდება ასევე რეგიონალური კონცერტები ერთი კონცერტი არის ქუთაისში მეტი ვერ მოახერხეთ ჩვენ რომ გავსულიყავით იმიტომ რომ ამ ინსტრუმენტების ტრანსპორტირება არის ძალიან რთული და რა თქმა უნდა მონაწილეებისაც. რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში ჩატარდება 7 საღამო, ერთი ჩატარდება ქუთაისის ოპერის თეატრში. და რატომ მცირე დარბაზში? იმიტომ რომ ამ ინსტრუმენტების განხმოვანება რომ მომხდარიყო ელექტრონულად, ეს ყველაფერს გააფუჭებდა რა თქმა უნდა ეს ავთენტიკურობა. აკუსტიკას აქვს მნიშვნელობა. აკუსტიკასაც მნიშვნელობა აქვს, ანუ რაღაც სივრცესაც მნიშვნელობა აქვს, ესე იგი საერთაშორისო ფესტივალს რაღაც რაოდენობა ხალხი მაინც უნდა ესწრებოდეს, ხომ იქნება ამას გამოხმაურება მოყვება, ამიტომ შემოვიფარგლეთ, შევჯერდით რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზზე, იქ აკუსტიკაც არის, ვიზუალურადაც არის რაღაც ბაროკოს ელემენტები. და მაგრამ კამერულ ოპერას აქვს თავისი ბაზაც, ხო? ანუ თქვენი სტაბინაც. კი, თავისი ბაზა აქვს, სიმფონიეტა სტეიჯი, ესე ქვია, სადაც იმართება სალექციო კურსები, კამერული მუსიკის საღამოები, მაგრამ იქ სულ 88 კაცი ეტევა, ასე რომ იორდი სავალის და თქო დანარჩენი არტისტების მოსმენა 88 ადამიანისთვის ეს ძალიან ცოდო იქნება და სემინარები თუ იგეგმება რამე ვორქშოპები ხალხს ხალხი შემოყავთ. საერთაშორისო სიმპოზიუმი ძველი მუსიკის რომელსაც გაუძღვებიან თიამუქერია მუსიკაცოდნე ილიაუნის დოქტორანტია ალინა რატკოვსკა პოლონელი კლავესინისტი და ქეთევან შენგელია თუ არ ვწდები ეს არის მიუნხენის ჰოხშულეს პროფესორია ძველი მუსიკის სფეროში კალოზა და არის საჭირო დასწრებისთვის ღია ლექციები. ღია ლექციები არის აი ეს უკვე სიმფონიეტა სტეიჯში, სიმფონიეტას მერვე სართულზე კულტურის სამინისტროს შენობაში გამართება ეს ვორქშოპები. დიდი მადლობა ტატო ასეთი ინფორმაციისთვის, სასიხარულო ამბისთვის. სიმფონიეტას პირველ რიგში რომ ესეთ საჩუქარი გაუკეთა კლასიკური მუსიკის მოყვარულებს და შენ სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თუ გაინტერესებთ განრიგი კონკრეტულად მათი გვერდი არის ინტერნეტში tbf.gr შეგიძლიათ ნახოთ კალენდარი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ 13 ნოემბრიდან 6 დეკემბრის ჩათვლით გამართება რუსთაველის მცირე დარბაზში და დასმულთი კონცერტი იქნება ქუთაისში. არა, ქუთაისში იქნება 20-ში კონცერტი, 20-ში კონცერტი. 20 ნოემბერს და დასმულთი კონცერტი იქნება 6 დეკემბერს თბილისში რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში ასევე ანტონიო ვივალდის სამყარო და დაუკრავს ყველაზე მაგარი ფაგოტისტი მსოფლიოში. ეს არის სერჯო აზოლი. დიდი მადლობა. წარმატებებს ქისურვებთ. გაჭვევი თავისუფლად. და ჩვენს მაყურებელს ექნება შესაძლებლობა ეს ვებგვერდი ასევე ნახოს facebook.com დახრილი ხაზი კომუნიკატორზე. ეს გახლავთ ტატო ჯინჯიხაძე, ჩვენი სტუმარი, საქართველოს სიმფონიეთა საზოგადოებრივ-ბასთან ურთიერთობის მენეჯერი და ახლა მე მგონი ისე დროგო, ცოცხალი მუსიკის დროგო, ხო? ამით ჩვენი საეთერო დღე, საეთერო დრო იწურება, უნდა